უიმედობის და სკეპტიციზმის დანერგვაში შეფის დათესო ანტიდასავლური გზავნილების მზარდი ტენდენცია და რუსეთის მიმართ გაზრდილი ნოსტალგიური განწყობები. მედიის განვითარების ფონდმა 2020 წლის ანგარიშის ანტიდასავლური პროპაგანდა პრეზენტაცია გამართა. ანგარიშის მიხედვით ანტიდასავლური პროპაგანდა კვლავ კრემლიდან იმართება და განსაკუთრებით გააქტიურდა წინა საარჩევნო პერიოდში. ანტიდასავლური გზავნილების გავრცელების კუთხით კი პარტია პატრიოტთა ალიანსი ლიდერობს და მასთან დაკავშირებული მედია. გზავნილების ყველაზე მაღალი წილი ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ ამიმართული, რასაც მოსდევს ზოგადად დასავლეთის წინააღმდეგ გაჟღარებული გზავნილები. გარდა ამისა იკვეთება საერთაშორისო ორგანიზაციების NDI-სა და IRI-ის წინააღმდეგ შავი პიარის მიმართულებით მუშაობა. კვლევის პროცესში დაკვირვება როგორც მედია საშუალებებზე, ასევე სხვადასხვა წყაროებზე, პოლიტიკურ კლასზე, სასულიერო პირებზე, საზოგადოებრივ ორგანიზაციებსა და საზოგადოების ცალკეულ წარმომადგენლებზე ხორციელდებოდა. ჩვენ წლებია ვაკვირდებით ანტიდასავლურ გზავნილებს ქართულენოვან მედიაში. გამოიკვეთა ანტიამერიკული გზავნილების მზარდი ტენდენცია, რაც უკავშირდებოდა როგორც თვითონ ამერიკაში მიმდინარე საარჩევნო პროცესს, ასევე საქართველოში მიმდინარე საარჩევნო პროცესს. Ну, აქ ორგანიზებული კამპანია გამოიკვეთა პატრიოტთა ალიანსის მხრიდან, ინდიაის და აირაის წინააღმდეგ და ყოველს გახსოვთ ეს მოვლენები. ამასთანავე გამოიკვეთა მზარდი რუსეთის მიმართ ნოსტალგიური განწყობები, ძირითადად კრემთან დაკავშირებულ მედია საშუალებებში.